სიამუნები წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, მწერალსა და მხატვარს მაკალ დოკონეს. დილობშტობისა მაკა. პრინციპში სტუმარი აღარ გეთქვის, მაგრამ ტრადიციას არ უღალატობ და ასე. მადლობა. უცხო ყველა ქალბატონს. იგი მადლობა მაკა. წიგნები ბავშვებისა და მოზარდებისათვის ჩვენი რუბრიკა ტრადიციული და რას თავაზობთ დღეს ბავშვებს და მოზარდებს? დღეს თავაზობთ ქართულ ავტორს, ბონდო მაცაბერიძის წიგნებს წარვადგენ დღეს. მოვიტანე მისი საკმაოდ ლამაზი წიგნები, თუმცა სანამაძე დავიწყებდა საუბარს, მინდა უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ბატონ ბონდოს აქვს დამთავრებული მოსკოვის გორკის სახელობის მხატვრული ლიტერატურის, პოეზიისა და კრიტიკის ფაკულტეტი. ის არის შიომღვიმელის პრემიის ლაურეატი და მან 90-იან წლებში დაარსა გამომცემლობა ალავერდი, შემდგომში გამომცემლობა ბონდო მაცაბერიძე, რომელიც 2000 წელს უკვე დარეგისტრირდა როგორც გამომცემლობა ბაკმი. ჩვენი მაყურებელი, აი წიგნის მოყვარულ მაყურებელს გულისხმობ, ალბათ კარგად იცნობს ბაკმის საკმაოდ ორიგინალურ პროექტებს, გემოვნებიან პროექტებს. ეს იქნება იაკობ გოგებაშვილის ბიბლია ბავშვებისთვის, ფსალმუნები, ვეფხისტყაოსანი, ომარ ხაიამის ლექსები, ფრანსუა რაბლეს გარგანტუა და პანტაგრუელი, ასევე ქილა და დამანას მარლევი ხილავთ და ჩვენ უსათუოდ ერთ რუბრიკას დაუთმობთ ამ გემოვნებიან გამოცემებს. დაუბრუნდები ისევ ავტორს, ის არის ერთი პოეტური კრებულის და 17-მდე საბავშვო წიგნის ავტორია. და იცით მისი წიგნები, მისი ზღაპრები თარგმნილი არის რუსულ, უკრაინულ, ლიტვურ, გერმანულ, ირანულ, თურქულ ენებზე. და 90-იან წლებში მე მაგალითად მახსოვს, აი როცა არ ვიყავით გათამამებული ამ მაღალი პოლიგლაფიულ დონეზე შესრულებული წიგნებით, აღმოვაჩინე ზღაპრები წრუწუნებზე, ზადო და ბადოზე, ქათამ ფაციკოზე და უკითხავდი ჩემს შვილებს. ქათამ ფაციკო? ეს იყო ბატონი ბონდოს პირველი ზღაპარი 1984 წელს დაწერა და შესაძლოა შემდეგ მისმა კურსელებმა თარგმნეს კიდეც, რუსულადაც გამოიცა. და გამორჩეული სტილი აქვს, განსხვავებული სტილი აქვს, არა წერს ის თანამედროვე სადა ქართულ ენაზე, არამედ უყვარს ეს ძველი ქართული სიტყვები, გამოთქმები და პატარა ბავშვები უხვად შეხვდებიან აი ამ ტექსტებში, აი ძველ ქართულ გამოთქმებს. აი ზღაპრის დასაწყისიც კი მათ ცავისებური აქვს. არც რა იყო არაფრისა, არც რა ქონდათ არაფრისი, ამბავი იყო ზღაპრად თქმული ამცისა და ამბარისი. ანუ გალექსილი დასაწყისი, ხო? საერთოდაც ტექსტიც აქვს გალექსილი. ტრადიციული იყო და არა იყო რა ისე ვიერ. და ტექსტში აქვს თავის დაწერილი ლექსები ყოველთვის ზღაპრებში და ესეთი განსხვავებულია, ცოტა არ იყოს. ახლა მე მინდა კიდე შევახსენოთ ჩვენ ტელემაყურებლებს, რომ არაერთხელ გვისაუბრია, რომ აი ზღაპრის გმირები უფრო პოპულარულები რო გავხადოთ, კარგია თუ შევქნით ანიმაციურ თუ მხატვრულ ფილმებს, არაერთხელ გვისაუბრია თოჯინას, თოჯინებს, ხო, კომპიუტერულ თამაშებს, თამაგიდო თამაშებს და აი ტენდენცია სამწუხაროდ არ ჩანს. არ ჩანს, მაგრამ აი გამოჩნდა. აი ხო, პირველი წიგნი, რომელსაც წარვადგენ, ეს არის გამოცემლობა პალიტრა ელის წიგნი ბონდო მაცაბერიძის ზღაპრები, ზღაპარი თუსიზე და კიდევ თუსიზე. თოჯინებით, კი, კი, და აი ვაჩვენებ ჩვენს ტელემაყურებელს, როგორი საინტერესო წიგნია, ორი თოჯინა ყავს, აი თუსი და თუსი. ეს არის 5 წლის გოგონები, მეგობრები და მეზობლად ცხოვრობენ. ორივე სტილით დედიკო აღვიცებს, ესარება თათკომა, თქნარებისგან ლოყები უწითლდებათ ხოლმე. და აქ მათ ყავთ პატარა ბაჭიები ეს უბეში, მამიკოები ტყიდან მოუყვანენ ბაჭიებს. ეს ბაჭიებიც ისევე გვანან ერთმანეთს როგორც თუსი და თუსი და მთელი გაუგებრობა ზღაპრის აქ იწყება და აურსაური. იმიტომ რომ ვერ არჩევენ ამ ბაჭიებს ერთმანეთისგან და საინტერესოა კიდევ იმ ხრივ ამ ზღაპრის ფორმატი, რომ ავტორი ბავშვებს თავაზობს, რომ გააგრძელო ზღაპარი. ანუ თვითონ განავითარონ სიუჟეტი და აი სხვადასხვაშორის აი სათამაშო სწორედ ამის საშუალებას იძლევა, რომ ზღაპარი უფრო ხელშესახები გახდეს, გმირი უფრო მეტად შეგიყვარდეს და აი მინდა მიმართო ჩვენს და ფანტაზიაც უფრო მეტად თქმა უნდა გააქტიურდეს ბავშვის და პროგრამებით და მიმართ არა ჩვენს თანამედროვე ქართულ ავტორებს, გამომცემლებს. მესმის რომ ეს ყველაფერი ტექნიკურ პრობლემებთან, ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ მაინც სათამაშოს არსებობა უფრო ახლობელს ქმნის ზღაპრის გმირს ბავშვისთვის და მნიშვნელოვანია. აგრეთვე არ შემიძლია არ აღვნიშნო, აი ანა ჩუბინიძის არაჩვეულებრივი ილუსტრაციები აქვს ამ წიგნს. გიორგი ტრადიციულად შენ გადმოგცემ ხოლმე. და რომელიც მართლა სამკაულია, იცით ამ წიგნისთვის, აქ არის კიდევ რამდენიმე ზღაპარი შესული, ეს არის გვირილასა და პეპელას ზღაპარი.
ასევე სამსოკოთა, სოფელი სამსოკოთაც არის შესული, ერთ-ერთი ძველი ზღაპარია ბატონი ბონდოსი, რომელსაც თავის დროზე 90-იანებში ჩვენ გავეცანით და ეგ ცოტა სახეცვლილია. მართლაც უმაღლესი ნახატები, ხო, ესე იგი ვერ არჩევენ ერთმანეთისგან და ბატონი ბონდოს შემოქმედებაზე ჩვენ ადრეს ქონდა ხო? არა, პირველად გვაქვს დღეს, პირველად წარვადგენთ. მართლა ესეთი გემოვნებიანი წიგნებია. გადავალ შენ პარალელურად. ხო, აი იყო შაშუმ გალობელი არის კიდევ ერთი ზღაპარი. აი ხო ვიცი ჩვენ ტრადიციული დასაწყისი, დიახ, ესე იგი იყო შაშუმ გალობელი, მართი ჩვენი წყალობელი. აი ამ შაშვის შესახებ მოგვითხრობს. ვინ იყო და რა იყო? ხო, სინამდვილეში მართლა ეგალობებოდა თუ არ ეგალობებოდა და აი ამაზეა საუბარი და ეს კიდე აი გვირილა გვიმრისა და პეპელა პეპლათ არის მისი პერსონაჟი. მოკლედ ასე. მართლა ძალიან საინტერესო სიგნალია და ვამორია ესთეტიური თავის. სასაჩუქრეთაც კი ესეთი კარგი. და აი მისი ორი წიგნია კიდევ ზღაპარი ზღაპრები ბექნაბიშზე და ზღაპრები თეკლა გოგოზე. ესეთი ორი წიგნია. ზღაპრები ბექნაბიშზე 2010 წელს გამოვიდა ხოლო თეკლაზე კი 2013-ში. რატო ვაჩვენებ აი ამ ორ წიგნს ერთად? ამ ორივე წიგნის ეგ წიგნები მაქვს, ხო? რედაქტორი არის ქავტონ რუსთან მოსიძე და ამის ილუსტრაციები რუსთან ყიფშიძე ეკუთვნის. იცით, აი ძალიან განსხვავებული და ორიგინალური ილუსტრაციები აქვს ამ წიგნს და აი ხლა არამხოლოდ გარეგნულად, ამიტომ თვითონ განაწილებაც კი წიგში ამ ილუსტრაციების აი საკმაოდ ორიგინალურია. თვითონ ბავშვის ნახატები. კი და იცი რა არის მნიშვნელოვანი, რომ აი ამ ეს ორი ზღაპარი კი შენაჩვენე და შემდეგ გადავალ, მაშინ მოყვები მანამდე. ვექნა ბიჭი, ეს არის პატარა ბიჭუნა, რომელიც ესეთ კბილებამდე ლამი შეარაღებული ოროლებით, თობდამბაჩებით, გორდახმლებით ანი მართალია მოწმული, არა ნამდვილი, მაგრამ მისი დიდი ოცნება არის, რომ მიაგნოსდეს და შეერკინოს. ნუ ამ დევის ძიებაში ხან გნოლებს გადაეყრება, ხან გელს, ხან დათვს, დაეხმარება. ხან ლომფს. სასი არა. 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 მოკლედ დაეხმარება მეგუთნეებს, მეწისქვილეს, მონადირეს და ზამთრის პირზე უკვე, როდესაც ბუხარი გააცხობს ჩვენს ბექნაბის ზღაპრებით, თავისი ოცნებაც შეუსრულდება. ეხლა რა სახით, რა თქმა უნდა, ჯობია მკითხველმა თავად ნახოს. მაგრამ მნიშვნელოვანია, გიორგი ბოლოში დევს აუდიო დისკი, ეს ზღაპრები არის ამ და აუდიო დისკზე ყველა ზღაპარი და ჩაწერილი არის არა საქართველოს დამსახურებული არტისტის მარლენ ეგუტიას ჩაწერილია ეს ზღაპრები და საკმაოდ ორიგინალურად მოგვითხრობს მათ შესახებ. ჩვენი საჩუქრები. აი ეს ორი. შეიძლება ბავშვი დაუტოვოს ჩართული და კი, შეგიძლიათ. სხვათაშორის აუდიო დისკიც, აი ესე ორიგინალური ფორმატები აქვს მის წიგნებს, ეს მოფიქრებულია ბავშვებზე, ნაფიქრია მართლა. თუსი და ტუსი თუ შეიძლება დამიბრუნოთ. დაგიბრუნოთ. ჩავალაგო თავის ეს ორი ზღაპარი თეკლა გოგონას და ხო და თეკლა გოგონას რაც შეეხება ესეთი ცოტა იყოს ტირალა გოგოა დედიკო სარკეს აჩუქებს და მოკლედ მთელი დავიდარაბა ამ ზღაპრის აქედან იწყება იმიტომ რომ ამ საქმეში ამ სარკეში უნდა ყველას რომ ჩაიხედოს და იპრანჭოს პატარა ფარტყს გვირილებს ყაყაჩოებს და მოკლედ ყველა ეცილება ამ სარკეში და ანუ თავიდან ტირის მართალია თეკლა გოგო, მაგრამ მეკრე რაღაც კომპრომისზე წავლენ ზღაპრის გმირები. ეს ორი წიგნი ზღაპრები ბექნაბიშზე და თეკლა გოგოზე აი გაერთიანდა რუსულ გამოცემაში, რომელიც აი სანქტ-პეტერბურგში გამოიცა ახლახანს, დედგიზმა გამოსცა გამომცემლობამ და აი საყურადღებოა ის, რომ სწორედ აი ამ ილუსტრაციებით და აი ამ ფორმატით გამოიცა, იმდენად მოეწონათ, რომ ილუსტრაციების დარჩა ჩვენი, ხო? კი, და მიხაილ იასნოვის თარგმანია ეს რუსული და აი ამავე ფორმატით, ამავე ილუსტრაციებით ამ სახით გამოსცემს სულ მალე უკრაინული გამომცემლობა და ასტრა და ლიტვაშიც გამოიცემა. საინტერესოა, იყიდება? როგორც ავტორი ამბობს, საკმაოდ დიდი ტირაჟით დაიბეჭდა პირველივე, მაინც რუსეთში მოსახლეობაც დიდია და მკითხველიერია, რაც არ უნდა ვთქვათ და მოთხოვნა დიდია და ახლა ხელმეორედ ახალი ტირაჟი იბეჭდება, რამდენადაც ვიცი და დიდი მოწონება დაიმსახურა უკრაინაშიც და ლიტვაშიც და ისინიც გამოსცემენ და თვითონ ეს რუსული გამოცემა დააფინანსა და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით გამოიცა ეს წიგნი.
ამავე ავტორმა, თარგმნელმა, ნოსოვმა და მან რა ქვია, ამავე გამომცემლობა დედგისმა, სხვათა შორის ახლახანს გამოსა კიდე ხუთი ქართველი საბავშვო ავტორის ლექსები ერთად. აქ შესული არის ლელა ცუცკირიძის, ირმა მალაციძის, ჩვენთვის უკვე კარგი ნაჩვენები საბავშვო ავტორები, მარიამ წიკლაურის, რობერტ მესხის, ზაზა აბსიანჯის და ბატონი ბონდო მაცაბერიძის ლექსებიც. აი, იცით როგორ არის, თითქოს სათითაო ავტორი პატარა წიგნია, აქ თავებად არის დაყოფილი, ყველა წიგს თავთავისი სათაური აქვს, გიორგი თუ შეიძლება ვაჩვენოთ. და აი მაგალითად მარიამის ლექსები გაერთიან, მარიამ წიკლაურის ლექსები გაერთიანებული ერთი სათაურის ქვეშ. აქ მგონი ქართული ილუსტრაციები აღარ არის. არა, აქ აღარ არის. კი, განსხვავებულია რუსული ხელწერა და მარიამის ლექსებს ქვია ჩვენი ბაღი, ლელა ცუცკირიძის თათები და კუდი და ასე შემდეგ. ხოლო აი თვითონ წიგნის სათაური კენჭი და ტალღა, ხო? ეს უკვე გამოტანილი არის ირმა მალაციძის ლექსის სათაური, საკმაოდ ისეთი პატარა, მაგრამ ორიგინალური შინაარსის ლექსია, პატარა გოგონა მარიამი ერთ უმნიშვნელო კენჭს ისვრის ზღვაში და იქიდან უზარმაზარი ტალღა დაუბრუნდება და აი ესეთი ლექსი აქვს შეტანილი. ახლა ძალიან კარგი რომ ითარგმნება უცხო ენებზე ქართული ნაწარმოებები და მითუმეტეს საბავშვო ლიტერატურის ნიმუშები. ძალიან მნიშვნელოვანია. მართლა ხო, გავს ეს ერთი სკოლა. აი ისევ დაუბრუნდები ბატონი ბონდოს წიგს, აი თავის ახლახანს ბოლონიაში გაიგზავნა სხვათა შორის, აი ეს ზღაპრები ბექნაბიჯზე და იქ გაიმარჯვა ნომინაციაში წიგნის მხატვრობა. პირველი ადგილი დაიმსახურა. ანუ ეს ნახატები მართლაც ესეთი ძალზე ორიგინალურია და იმსახურებს აღნიშნას და შევხედეთ მაგ ნახატებს არ მომწონს. იცი, ანუ გიორგი, შენ აჩვენე ბექნაბიჯის ზღაპრები მაყურებელს, მაგრამ ეს უკვე რუსულ ვარიანტში თითქმის იგივეა გადატანილი და აქ ბექნაბიჯის გარდა კიდევ არის პატარა ბიჭუნა ტატოზე, რომელიც შურდულით დასდევს ჩიტებს და პატარა გოგონა მარიამზე. საერთოდ მე ყოველთვის ხვდები ხოლმე ავტორს, სანამ გადაცემისთვის მოვემზადები, ჩვენ ვისაუბრეთ ბევრი, ბატონ ბონდოსთან მქონდა საუბარი. მან მიამბო მაგალითად აი 2013 წელს მისი ზღაპრები არამხოლოდ პოსტსაბჭოთა სივრცეში, არამედ ევროპაშიც საკმაოდ ცნობილია. გერმანულ ენაზეც არის გადათარგმნილი ბექნაბიჯის და თეკლა გოგოს ზღაპრები. აი ლაიფციგში სპეციალურად მოეწყო მისი ზღაპრების კითხვა. 5-6 თვით ადრე ანონსდებოდა, რომ ეს საღამო შედგებოდა და როგორც თვითონ ამბობს, უამრავი ბავშვი მოვიდა და მოისმინა ეს ზღაპრები და 6 თვის შემდეგ კი უკვე ფრანკფურტში ქალბატონი თანდაშვილის ლიტერატურულ სალონში ასევე მოეწყო ბატონი ბონდოს ზღაპრების კითხვა და წარმატებებს უსურვებთ. ჩვენ წარმატებებს უსურვებთ და რატომ გკითხე, რომ ხომ გვისაუბრია მის შემოქმედებაზე, თქო, გამახსენდა რომ ბატონი ბონდო თავად იყო ჩვენთან სტუმრად და დაგვიტოვა მაშინ სწორედ საჩუქრად ზღაპრები ბექნაბიჯზე და თეკლა გოგოზე. მე და კახა ვიყავით, შენ არ ყოფილი. მე არ მახსოვს არც აქედან გამომდინარე მაქსიმალური ცნობები გაქვს და შეგვიძლია გადავიდეთ სხვა წიგნებზე? გადავალ სხვა წიგნებზე. ესე იგი, მე სხვათა შორის რომ დავაანონსე დღევანდელი ჩვენი წიგნები, ვთქვი რომ ვისაუბრებ წიგნებზე არამხოლოდ ბავშვებისთვის და არამხოლოდ ბავშვებისთვის, ვინაიდან აი ხა ბატონის ზაზა აბზიანჯის წიგნებზე გადავალ და ეს არის უფრო ესეთი დიდი ბავშვებისთვის, ასე ვთქვათ, შეიძლება უფროსებისთვისაც. განსხვავებული სტილის ავტორია, ის კრიტიკოსი იყო და ლიტერატურული პორტრეტებით იცნობდა ჩვენი საზოგადოება, მაგრამ აი ერთჩვენიერ დღეს მან დაიწყო ეს მსგავსი პოეტის ლექსების წერა. თავად ეს არის რაღაც სადიდო და საბავშვო პოეზიის მიჯნაზე, მისი ნახატები და ლექსები, პოეზია ის ხატავს თავის ლექსებს და თავად მან დაარქვა ლექსნახატები აი ამ თავის შემოქმედებას. და ეს არის აი საკმაოდ ისეთი იუმორით გაზავებული საინტერესო ლექსები, რომელსაც დიდებს ეს გემრიელად გაეცინება. დავიწყე ბაბთათი, ეს არის გამომცემლობა პეგასის წიგნი 2001 წელს. ეს იყო გაერო ბავშვთა ფონდმა გამოაცხადა ესეთი კონკურსი იყო, რომ აი უფრო პოპულარული რომ გაეხადათ ბავშვთა უფლებების კონვენცია, გამოაცხადეს კონკურსი, რომ შექმნილიყო ამაზე ლიტერატურული ნაწარმოებები. ესე ის იყო 2001 წელს. შექმნა მაშინ ილუსტრაციები, ეს წიგნებიც დაიწერა და უსასყიდლოდ დარიგდა, გამოსცეს მაშინ. მაგრამ უკვე წლები რო გავიდა, ავტორებს საკუთრება გახდა ეს ნაწარმოები და მათ წიგნების სახით გამოცეს. და ეხლა რას ნიშნავს ბაბთა? ძალიან საინტერესო განმარტება, ეს არის ბუსონსულების ასოციაცია ბავშვებთან თანადგომის აქცია. ეხლა ვინ არიან ბუსონსულები? ბუსონსულები არიან ძალიან საყვარელი არსებები, რომლებიც რა ყველაზე მთავარი ის არის, რომ არიან უბოროტოები.
ძალიან ისეთი გიორგი შე როგი ყვარს ისეთი პერსონაჟები აქ ვირი ლენჩო ძაღლი ბუსუნა ნაგაზი ბუსუნა და თუთიყუში პაკო და ასე შემდეგ და ეს ნაგაზი ბუსუნა ადრე მუშაობდა ერთ ოჯახში, იქ დარაჯობდა სახლს და იმდენად ენდობოდნენ, რომ ძიძაც არ იყო საჭირო და ბავშვებს უტოვებდნენ. ამის შემდეგ ის დაჯილდოვდა ორდენებით და გადაიყვანეს გაეროს სახლის სადარაჯოდ. ახლა ის დარაჯობს გაეროს ბავშვთა ფონდს. და რა არის მისი მთავარი მიზანი, რომ ბავშვებამდე მიიტანოს მათი უფლებები, გააცნოს კონვენცია და ეს საკმაოდ იუმორისტული ფორმით არის გარჩეული ეს ბავშვთა უფლებების კონვენცია და თან ეს მუხლებია მითითებული და თან ეს ცხოველები საუბრობენ. ეს ბუსუნა ეტყობა კეთილია, თორემ ბუსუნა არ ეკმეოდა. ხო, რა თქმა უნდა, კეთილია რახან ბავშვებზე ზრუნავს და აქ ესეთ საინტერესო ფრაზას იძახის აკაური კატა, რომ ეს კუ ამბობს დაკვირვებს 40 წლიანი დაკვირვებით ადამიანებს ეიცახის რომ რა კარგები არიანო ეს პატარა ბავშვები ეს ცუდი ძიებიო მერე საიდან მოდიანო და კატა ჩაურთავს რომ ისევეო როგორც საყვარელი ლეკლებიო მერე საშინელ ნაგაზებად იქცევიანო და მთელი არსი ახლა რა უნდათ აი ამ ჩვენს ბუსუნსულებს რომ ვინც რომ ბუსუნსულა არის ძაღლი იხვი კუთუ ვირი გულთან უნდა მიიტანოს ყველა ბავშვის გასაჭირი მოვა დრო და ბუსუნსულებს იხსინ და უსირემს კატას დღევანდელი კარგი საქმე წინ დახვდება 1-10 ანუ ზრუნავს ბავშვებზე და აი გიორგის აქვს კიდევ ერთი წიგნი ბატონის ზაზასი თვითონ უკვე ბუსუნსულები სხვათაშორის საკმაოდ ორიგინალური სათაურის წიგნები აქვს ბატონ ზაზას გამოცემული მე დელამელა წითელ კუდა კოსტა ბრავო და ესეთი სახის ლექსები და აი აქ ბუსუნსულებში თავებად არის დაყოფილი სხვენი, ეზოკარი, ჭაობი, ტაბაობი, ზღვაობი და ეს შესაბამის ცხოველებზე და მათ ბინადრებზე ესეთი ორიგინალური ლექსები აქვს დაწერილი. მე ვფიქრობ, რომ აი უფროსებსაც გამოადგებათ სასაჩუქრად ერთმანეთისთვის მეგობრების წრეში სალაღობოთ. კი, აი მაგალითად რომ გაგიგიათ რომ ეს იმდენს ჭამსო რომ მაგას ჭიაყავსო რომ იმის ჭიას კიდე ჭიაყავსო, ეხა ჩავინიშნე. მაგალითად, აი ბაღში ცოცავს ორი ჭია, ერთი სქელი, ერთი ჭია. ეკითხება სქელო ჭიას, რომ გამხდარხარ, სულ არ გშია? უპასუხა სქელოს ჭია, რას არ ვიყრი, მუცელშია, მაგრამ იქ რომ მიზის ჭია, იმას ჩემზე მეტად ჭია. ვასტი უამრავი ლექსია. აი ყეხარა ადამიანებსაც ვიპოვე ერთი ამბავი. უამრავ ნაცნობს აღმოვაჩენთ აქ. ინდაურის გათავხედება წავიკითხოთ, ინდაური გათავხედა, ძაღლებს აუკრძალა ყეფა. მერე გვერდზე მოისვა და თავის მორიგს ხაპარს ყובה. თქვენ გინახავთ ჩემი ცეკვა, დავლორიან კინტაური. დუნიაზე არსად იყო ჩემნაირი ინდაური. ან რამღერა, ან რაფრენა, როგორ ვაგიჟებდი ქალებს, ახლა უკვე დაუბერდი და ის აღარ ვარ გენაცვალე. არ გეგონოთ ჭარბიწონა ცაში ფრენას გვიადვილებს. აუ, ეს რა მომაგონა ჩემი კარგი სიმაძულე. აი ესეთი ცოტა არის სამბავშო, მაგრამ იუმორისტული. კარხასიაძე რომ დააყენებს ადამიანს მასაც. და იცით ეს რახან ავტორი თავადვე ხატავს ამ ლექსებს, ხომ? ნახატებით ესეთი დამატებით ინფორმაციას მოიცავს და არანაკლებ იუმორისტულია. კარგად რომ დაუკვირდეთ, საინტერესო წარწერებიც აქვს და მოკლედ მართლა საინტერესო წიგნია ბუსუნსულები, ხო? ბუსუნსულები, დავიმახსოვროთ რა არის, კეთილი არსებები რომ. დიდი მადლობა, მაკა. საინტერესო წიგნების წარდგენისთვის. უნდა აღნიშნო, რომ ძალიან მომეწონა ანა ჩუბინიძის ილუსტრაციები. კი, ძალიან მომეზი ნახატები აქვს. ნამდვილად. ხო, შეიძლება ეს გოგონას ჩვენ გვყავდათ სტუმრად სტუდიაში და მასაც ვიცნობთ. ჩვენ პოპულარულ ადამიანებს ვსაუბრობთ. კი, ასე რომ ჩვენ ბუსუნსულებს ეძღა დაგვრჩენია უსულოთ, რომ ეს სამყარო, რომელიც მათ წინელოდებათ, იმ ზღაპრების სახით, რომლებიც დღეს წარმოადგენთ, მათია და შეუძლიათ რომ გაეცნო და იმოგზაურონ ზღაპრულ სამყაროში. დიდი მადლობა, მაკა, შემდეგ სამშაბათამდე დაგეშვიდობებით.